ეს მხოლოდ დასაწყისია. ეხლა იწყება ახალი ეტაპი, სადაც მე და შენ ერთად გავაგრძელებთ გზას. გაგიკვირდა ხო? მესმის აბსოლუტურად, ვიცი რომ გაქვს შიშები, ეჭვები, შეკითხვები და ძალიან ორჭოფობ. თუმცა ეხლა არის ის დრო, როცა უნდა გაირკვიო საკუთარ თავში და გადაწყვიტო, გინდა თუ არა რომ შენი ცხოვრება ძირფესვიანად ამოაყირავო. ამოაყირავო უკეთესობისკენ შეცვლისთვის, ნეგატიური ცხოვრებიდან, რომ გახადო შენი ცხოვრება პოზიტიური. როგორც იცით, სრულიად შოგან გრუპი ვართ ჩართული 90 დღიან გამოწვევაში. დღეს უკვე 21 დღეა და ამ დროის განმავლობაში ჩემმა ყოველდღიურმა მოქმედებებმა უკვე ჩვევაში გადამიყვანა ის ყველაფერი, რაც სჭირდება ჩემ საქმეს და რასაც ვაკეთებ ყოველდღიურად. ძალიან დამეხმარა დროის მენეჯმენტში, რადგან ეგ არის ჩემი ყველაზე სუსტი წერტილი, ვერასდროს ვერ ვანაწილებდი დროს და ზოგადად სიზარმაცის დედა ვარ. მაგრამ აი უკვე მოთხოვნილება მაქვს იმისა, რომ ეს ყველაფერი უნდა გავაკეთო და თან მნიშვნელოვანი არის ჩემი საქმისთვის. შენ რა ისწავლე ჩემთან ერთად 68 დღეში და ხომ არ გიფიქრია სურვილი, ხომ არ გაგიჩნდა იმის, რომ ჩემთან ერთად გააგრძელო ეს გზა?